როგორც მე ვხვდები, მეტად მოგმართავენ სწორედ აი ხერხემლის და უძრავობის გამო, ხო? იმიტომ რომ ალტერნატივა არის. აი მოვიდა ცხოველი, თქვენ არ გაქვთ შემოწმების საშუალება, იმიტომ რომ MRI არ არის, დაიწყეთ, გააკეთეთ რამდენიმე სეანსი, 4-ზე მეტი არა, როგორც თქვენ ამბობთ, რა ნიშანი უნდა დაინახოთ, რომ გაგრძელება ღირდეს? თქვენი აუდიტორიიდან მივმართავ კიდევ ერთხელ თხოვნით. თქვენ თუ არ გინდათ მონაწილეობა და ჩარევა მკურნალობის პროცესში, ნუ მოხვალთ ბონამენტაში. იმიტომ რომ მე პატრონი მჭირდება როგორც ნაპარნიკი. როგორც ჩემთან ერთად მებრძოლი ადამიანი. თუ უნდათ რომ გასაღები გადმოგცენ როგორც მანქანის გამირემონტე ექიმო და მე ერთ კვირაში მოვალ, ჩვენ მესიც ხალხთან არ მუშაობთ. იმიტომ რომ მე ძალიან მჭირდება უკუ ინფორმაცია. დაუშვათ ერთი მაგალითი ვერ შარტავს. მარტო დახმარებით ან მარტო კათეტერით. იმიტომ რომ მოწყვეტილი აქვს უკანა წელი. ჩვენ ვიწყებთ მკურნალობას და ერთხელ თუ ორჯერ ორი კვირის განმავლობაში ძაღლმა ანკატა მოშარდა. არის ეს დადებითი სიმპტომი? რა თქმა უნდა არის. საერთოდ თუ ვერ ჩადავდა? ხო. იგივეა ფეხებში. დაუშვათ აი ამ 4 სეანსში პატრონი ამბობს, კუდის ქიცინი არ ქონდა, ეხლა მიქიცინებს. კი ვერ დგება, ვერ დადის, იმიტომ რომ ზოგი ამბობს, ექიმო, მაინც ხო ვერ დადის. კი, ვერ ივლის 4 სეანსში, მაგრამ ჩვენ ხო ხედავთ, რომ ორგანიზმმა მიპასუხა.